ახალი ტექნიკა სოფლის მეურნეობის მექანიზაციის ცენტრში ამერიკის მთავრობის სახელით ორხევში საჩუქარი ამერიკის შეერთებული შტატების სრულუფლებიანმა ელჩმა მიიტანა. ჯონ ბასმა სამინისტროს საჩუქრად სიმინდის მოსავლის ასაღებად საჭირო უახლესი სტანდარტების კომბაინები გადასცა. ტექნიკა ფერმერებისთვისაა გათვალისწინებული, 10 ერთეული კომბაინი საჭიროების მიხედვით რეგიონებში გადანაწილდება. პროექტი საქართველოს სოფლის მეურნეობის განვითარების მხარდაჭერის ფარგლებში ხორციელდება. ჩვენ მომავალში ვაპირებთ, რომ გავაგრძელოთ აღნიშნული მიმართულებით თანამშრომლობა ამერიკის შეერთებულ შტატებთან, რათა მოხდეს უფრო დამატებით, უფრო თანამედროვე ტექნიკით აღჭურვა ჩვენი ფერმერების, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ფერმერული მეურნეობის განვითარებისთვის, რადგან თანამედროვე ტექნოლოგიით შეიძლება შემცირდეს დანახარჯები და შეიძლება მივიღოთ ბევრად უფრო ბიზნესორიენტირებული სოფლის მეურნეობის სექტორი. ეს პროექტი ქართველი და ამერიკელი ხალხის ნაყოფიერი თანამშრომლობის კიდევ ერთი შედეგია. საქართველოს წარმატება დამოკიდებულია მისი ეკონომიკის აღმავლობაზე, რასაც სოფლის მეურნეობის განვითარებაც უწყობს ხელს. ჩვენ მომავალშიც აუცილებლად გავაგრძელებთ თანამშრომლობას სხვადასხვა სფეროში და ყოველთვის მზად ვართ გვერდით დაუდგეთ საქართველოს. And to the government.